დუისიდან გვერთვები, ეს არის მისი მეუღლის სოფელი. ასევე თქვი, რომ არავინ იცის ის აქ არის თუ არა. ანუ ეს არ არის დადასტურებული. დღეს ნინო გიორგობიანმა ბრიფინგზე უსაფრთხოების სამსახურში თქვა, რომ მისი ცოლშვილი არ არის საქართველოში. ანუ იგივე ინფორმაცია მიიღეს შენ ამ სოფლიდან, რომელშიც მე ვერ გეტყვით ახლა იმის გამო, რომ ჩემთან ერთად შეკრებილი საზოგადოება ფრთხილობს, თუ იმის გამო, რომ მართლაც არ არსებობს ეს ინფორმაცია. მე აქ როგორც გავიგე, ცოტა ხნის წინ ჩამოვედი, შესაბამისად ბევრი დრომოძიების არ ქონია, მაგრამ მისი მეუღლეს და ცოლის შესახებ, მეუღლის და შვილის შესახებ ინფორმაციას აქ არ ფლობენ. სად არის, რომელ ბინაშია, სად შეიძლება იყოს, ან სად შეიძლებოდა ყოფილიყო. თუმცა რაღაც ყურმოკვრით რამდენიმე ლოკაციაზე გავიგე, რომ შეიძლებოდა ის ცოლშვილი, სწორედ რომელზეც საუბარია, სალოსის ქუჩაზე, რომ ერთ-ერთ, ვთქვათ, ლიკვიდირებულს ჰყავდა მანამდე, ვიდრე მოხდებოდა ეს სპეცოპერაცია, სწორედ ჩატაევის მეუღლე და შვილი იყვნენ. და ასევე აქ ის კი მითხრეს დადასტურებულად, რომ მეუღლეს უცდია რამდენჯერმე საქართველოს დატოვება, არაბოლო პერიოდში, არამედ რაღაც თვეების განმავლობაში, მაგრამ მას ყოველთვის აჩერებდნენ საზღვარზე და მას არასდროს არ მისცეს საზღვრიდან საქართველოს ფარგლების დატოვების საშუალება. ერთი კითხვა, სააგენტოები, რომლებიც პანკისის ხეობიდან გვაწვდიან ხოლმე ამბებს, რეგინფო, ვთქვათ, ანონიმურ წყაროსთან საუბრისას ასეთ რამეს გვამცნობდა, რომ თუ დადასტურდებოდა, რომ ეს იყო აჰმედ ჩატაევი ლიკვიდირებული, მაშინ მისი მეუღლის ოჯახში, მარგოშვილების ოჯახი სამძიმარსაც მიიღებდა და მისი პანკისის ხეობაში დასაფლავებაზეც იქნებოდა საუბარი. მაშინ ვიმეორებ, არ იყო ეს ინფორმაცია დადასტურებული ასეთი რამის შესახებ, თუ საუბრობდნენ. მოდით ვიკითხავ ახლა მე ამას, რაც თქვენ მკითხეთ. მე მოდით ვკითხავ უხუცესებს, თუ შეიძლება მითხრათ, ბატონო ელისბარ, ახლა კითხვა იყო დიანა ტრაპაიძე გვისვამ სამ კითხვას, თუ კი აღმოჩნდებოდაო, რომ ეს იქნებოდა აჰმედ ჩატაევიო, იყო საუბარი იმაზე, რომ მისი დაკრძალვა აქ მოხდებოდა და მისი მეუღლის ოჯახი სამძიმარსაც მიიღებდაო? რაიმე მსგავსი სამზადისი თუ შეინიშნება უკვე? მაგის ირგვლივ ინფორმირებული არ ვართ და ვერ გეტყვით, რომ ნამდვილად ან სად აქვს მაგათ ბინა, ან სად შეიძლებოდა მაგის დაკრძალვა. ჯერ არ იცით ამის შესახებ არაფერი. დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სკაუსი რაღაცა ვთქვათ სამძიმის მიიღება და მსკაუსი ფაქტი, ну, ეხლა ჩვენ არ გაგვიგი, არ არის. ასეთი რომ ვთქვათ ოჯახის სამძიმის მისაღებად ემზადებოდეს მსკაუსი, რამე არ არის. გეცოდინებათ. დანამდვილებით ვეცოდინებოდა რა თქმა უნდა. კი, დღემდე არაფერია მსკაუსი. დიახ. აქ სიწყნარეა, სიმშვიდეა, ჩვეულებრივად ცხოვრობთ. გასაგებია, აი ერთი თემა, ადამ გუმაშვილი, აქ ჩვენ